그렇죠. დიდი მადლობა ბავშვებო იმისთვის რომ ოჩა თქვენი შედეგებით ყაყოფილები ვართ მეორე ადგილზე ბეა სახელაშვილი გაჩვალე მოხსნი მეორე შინაგან საქმეთა მინისტრის ინიციატივით 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული პოლიციელების შვილები დასასვენებლად ბაკურიანში ჩამოვიყვანეთ. ბავშვებმა ისწავლეს თხილამურებზე სრიალი, გაიმართა შეჯიბრი და ყველა ბავშვს მინისტრის ინიციატივით საჩუქარი გადავეცეთ. ძალიან დიდი მადლობა მინა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს, რადგან კვაჩუქა ასეთი ათი დაუვიწყარი დღე, ჩვენ ვისწავლეთ თხილამურებზე სრიალი და შევიძინეთ ძალიან ბევრი მეგობარი.